Da, შემდეგი კითხვით მიუმართავ ჩვენს დარბაზს, უნდა გადავამოწმო. Როგორ ფიქრობთ? Პირის ღრუს ჯამრთელობა მხოლოდ ჩვენს ვიზუალურ მხარეზე, ანუ სილამაზეზეა ისახება, როგორ ფიქრობთ? Მითია თუ რეალობა? აბა წავედით. Მითიაო დარბაზი ამბობს. Ეს არის მითი. Ოჩა, კიდევ ერთი გამარჯვება დარბაზს. Მოკლედ, არ ვიცი, თქვენ ძალიან აქტიურად ხართ ჩართული ამ სამედიცინო პროცესებში და რაც თავარია, ყველაფერს ძალიან ზუსტად იცნობთ. ასეთი ერთსულოვნება მე არ ვიცი და საიდან ხართ? გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის მედიცინის სკოლას წარმოვადგენთ დღეს აქ. მომავალი ექიმები, ძვირფასება. დიდი მადლობა, აი რას ნიშნავს ცოდნა. ყველაფრის აქვს კურსი არიან. Და პირის ღრუს ჯამრთელობა ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე იცვლება და რა თქმა უნდა ჩვენი ზოგადი ჯამრთელობის განუყოფელი ნაწილია. მაშინ დადგათო რომ შემოვიპატიშოთ. ექიმები, ნინო წილოსანი, მედიცინის დოქტორი, გრუნის პროფესორი, გრუნივერსის ხელმძღვანელი, ექიმი თერაპევტი, პაროდონტოლოგი, პირის ღრუს ქირურგი. ასევე ნინო ხიმშიაშვილი, მედიცინის დოქტორი, გრუნის ასოცირებული პროფესორი, ბავშვთა და მოზრდილთა ექიმი თერაპევტი და მათთან ერთად ნათია ნაცრიშვილის კვესტუმრა, ექიმი ორთოდონტი და გთხოვთ ახლა მივესალმეთ. ესე იგი, პირველ რიგში უნდა ვიკითხოთ ამ ტერმინის შესახებ. სტომატოლოგიური ჯანმრთელობა. მომწონს ეს ტერმინი, რა იგულისხმება ამ სტომატოლოგიურ ჯანმრთელობაში და თქვენი ცნობები თუ იციან ადამიანებმა მისი საჭიროები და ზოგადად მის შესახებ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სტომატოლოგიური ჯანმრთელობა ზოგადი ჯანმრთელობის განუყოფელი ნაწილია, რა თქმა უნდა. და ის ადამიანის ცხოვრების ყველა ეტაპზე უზრუნველყოფს მის როგორც ფიზიკურ, ისე მენტალურ და ისე სოციალურ კეთილდღეობას. თუმცა, როდესაც საუბარი არის სტომატოლოგიურ ჯანმრთელობაზე, რატომღაც ასოციაცია პირველად არის ხოლმე თეთრ კბილებთან. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის, ეს არ შეესაბამება სინამდვილეს. პირის ღრუს ჯანმრთელობა. ჰოლივუდური ჯანმრთელობა. დიახ, ეს ჰოლივუდური ჯანმრთელობა. ფიქრობთ, რომ მიუხედავად სერიოზული ტექნოლოგიური პროგრესისა ჩვენ დარგში და მიუხედავად ზღვა ინფორმაციისა პირის ღრუს მოვლის საშუალებების შესახებ, მაინც სტომატოლოგიურ დაავადებათა გავრცელება არის ძალიან მაღალი მოსახლეობაში და ამის უპირველესი მიზეზი ალბათ მაინც პაციენტის ინფორმირებულობის დეფიციტია. ცეთე სისტემა ზუსტად რომელმაც გვიბიძგა ჩვენ რომ კვლევა ჩაგვეტარებინა ამასთან დაკავშირებით და საკმაოდ საინტერესო შედეგები მივიღეთ. კვლევის მიზანი გახლდათ შეგვესწავლა საქართველოს გარკვეულ რეგიონებში მოსახლეობის ცოდნის დონე პირის ღრუს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და მათი დამოკიდებულება და ესეთი საინტერესო შედეგები მივიღეთ. იცით, გამოკვლეულთა დაახლოებით 60% აღმოაჩნდა საკმაოდ კარგი ცოდნა პირის ღრუს ჯანმრთელობის შესახებ. კარგია. მაგრამ მათგან, რაც გასაკვირია, მხოლოდ 10% აღმოაჩნდა პირის ღრუს დამაკმაყოფილებელი სტატუსი, ასე ვთქვათ, ანუ ჯანმრთელი პირის ღრუ. აქედან დაასკვნა მარტივი, რომ მხოლოდ ცოდნა პირის ღრუს ჯანმრთელობის შესახებ არ არის პირდაპირ კორელაციაში ჯანმრთელ პირის ღრუსთან. იცით, ამიტომ ჩვენი როგორც პრაქტიკოსი ექიმების უპირველესი მოვალეობა გახლავთ არამარტო პაციენტის ინფორმირებულობა და მისი ცოდნის, ასე ვთქვათ, ამაღლება სტომატოლოგიურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, არამედ მისი დამოკიდებულების შეცვლა. ეს ალბათ გულისხმობს მოტივაციის გაზრდას. ქალბატონ ნინო, როგორ აისახება ზოგადად ორგანიზმში მიმდინარე პათოლოგიები პირის ღრუში? პირის ღრუ ცალსახად წარმოადგენს ინდიკატორს ორგანიზმში მიმდინარე ნებისმიერი პათოლოგიის შემთხვევაში. გამოცდილ სტომატოლოგს, იცი, ძალიან ხშირად, აი გეგმიური ვიზიტის დროს, დიახ, პაციენტის პირის ღრუს დათვალიერების დროს შესაძლოა მას ჰქონდეს საშუალება აღმოაჩინოს ზოგადი დაავადებების ისეთი სიმპტომები პირის ღრუში, რომლის შესახებაც პაციენტს წარმოდგენა არ აქვს. ასეთი რამ ხშირად ხდება. ეს შეიძლება იყოს მაგალითად ვიტამინების და მინერალების დეფიციტი, ეს შეიძლება იყოს ხერხემლის პათოლოგიები, რომლებიც პირდაპირ ენაზე გამოისახება და ხშირად ენაზე, დიახ, და სტომატოლოგს შეუძლია გამოცდილს პაციენტს უთხრას, აი ხერხემლის რომელ სეგმენტში აქვს პრობლემა. ისე აისახება ეს ენის ზედაპირზე, დიახ. ასევე შესაძლოა პირის ღრუში გამოვლინდეს უამრავი დაავადება, კუჭნაწლავის ტრაქტის პათოლოგიები, ზოგიერთი ვენერიული დაავადება, დერმატოზები,
imunodeficituri, სხვადასხვა მდგომარეობები და სხვათაშორის მათ შორის HIV ინფექცია და ასევე სისხლისა და სისხლბადის სისტემის პათოლოგიებიც, მათ შორის უმძიმესი და ყველაზე ვერაგი დაავადება ლეიკემია და ამ თვალსაზრისით აი ეს ეჭვის მიტანა დროულად და პაციენტის დროული გადასამართება დარგის სპეციალისტთან და დროული დიაგნოსტირება albat pacientii sicoțchlis gadarchenis cinapirobats aris diah. Ra gavlina aks stomatologiur problemebs zogad jamrtelobaze. Dges ai mtkitsebiti meditsinis monatsemebze daqnobit chven tamamat shegvizlia vtkvat rom piris grus patologiebi namdvilat negativurat zalien negativurat aisakheba zogad jamrtelobaze. Tu ai konkretulat shegvizlia magaliti moviqvanot tvalsachinoebistvis. Albat ყველასათვის ცნობილია ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სტომატოლოგიური პათოლოგია, ეს გახლავთ პაროდონტიტი, რომელიც წარმოადგენს აი კბილის საყრდენ მაფიქსირებელი აპარატის ანთებით დაავადებას. აი ასეთ პაციენტებში, ვისაც ანამნეზში აქვთ არამართვადი, ასე ვთქვათ, არანამკურნალები პაროდონტიტი, იზრდება რამდენჯერმე ისეთი სერიოზული პათოლოგიების განვითარების რისკი, როგორც მაგალითად გახლავთ მიოკარდიუმის ინფარქტი, როგორც გახლავთ ინსულტი, ფილტვის დაავადებები, ინფექციური ენდოკარდიტი მაგალითად, კუჭისა და 12 გოჯაწნაწლავის წყლოვანი დაავადება, დიაბეტი და თქვენ წარმოიდგინეთ ალცჰაიმერის დაავადებაც კი. ესეც შეიძლება ცალკე გამოვყოთ, კიდე ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი რისკის ჯგუფის პაციენტები, როგორც არიან ორსული ქალები, ხომ? აი ამ შემთხვევაში თუ ასევე პაროდონტიტი არ არის ასე ვთქვათ კომპენსირებული, აქ ძალიან სერიოზულ პრობლემებთან გვაქვს საქმე, შესაძლოა პაროდონტიტმა გამოიწვიოს არამარტო ნაადრევი მშობიარობა, არამედ ნაყოფის მცირეწონიანობა და სიკვდილობაც კი. რაც შეეხება მაგალითად ბავშვთა და მოზარდთა ასაკს, აქაც ძალიან მნიშვნელოვანია სტომატოლოგიური დაავადებების გავლენა. თქვენ წარმოიდგინეთ, ბავშვებს ხშირად კარიესით ავადობის გამო ექნებათ პრობლემები სწავლასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მრავლობითი კარიესების დროს ბავშვს აღენიშნება ხოლმე მადის დაქვეითება, გუნებაგანწყობის გაუარესება და რაც თავარია კონცენტრაციის დეფიციტი, რომელიც მერე აი პრობლემებს იწვევს სწავლასთან დაკავშირებით. ესე იგი, სულ იზეს შედეგობრივია რაღაცა ყველაფერი და ყველაფერი იწყება და ესე იგი პირველი რგოლი მომის არის შეგვიძლია განვიხილოთ. კი, ისე როგორც პირის ღრუს პრობლემები აისახება ზოგად ჯამრთელობაზე, პირუკუ მთელი ორგანიზმის პრობლემებიც აი იმიტომ ეძახიან პირის ღრუს ორგანიზმის სარკეს, ასე თქო, სარკეს ეძახიან, დიახ. მაშინ როდის და როგორ უნდა დავიწყოთ პირის ღრუს ჯამრთელობაზე ზრუნვა? ალბათ ლოგიკური პასუხია ბავშვის პირველი კბილის ამოჭრისთანავე. თუმცა უფრო სწორი მიდგომა იქნებოდა ამის დაწყება ჯერ კიდევ მუცლადყოფნის პერიოდიდან, რადგან ეს ის პერიოდია, რომელიც მნიშვნელოვანია როგორც მთლიანად ორგანიზმის, ასევე ყბა კბილთა სისტემის განვითარების კუთხით. ანუ დედა იწყებს ამაზე ზრუნვას, ხო? ფაქტია, თუ მუცლადყოფნაზე ზრუნვა. და როგორ ხდება ეს? პირველ რიგში მნიშვნელოვანია ყბასახის მიდამოს განვითარების კუთხით რაციონალური დიეტა. Anu, ეს არის კვება მდიდარი ცილებით, ვიტამინებით და მიკროელემენტებით. ბავშვის კბილები დედამ უნდა იზრუნოს ამაზე, ხო? დიახ. გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ ნაადრევი მშობიარობის შემთხვევაში ახალშობილთა 10%-ში აღინიშნება ასფიქსია. ამ ახალშობილების გარკვეულ პროცენტს უვლინდება ყბასახის მიდამოს ანომალიები, რაქიტი, კბილის კარიესი და არაკარიესული დაზიანებები. აქვე ყურადსაღებია ის, რომ ურსულობის მიმდინარეობის დროს ყურადღება უნდა მივაქციოთ მედიკამენტურ თერაპიას, რომელიც მოქმედებს ნაყოფის განვითარებაზე. რა ახდენს ზეგავლენას ანკვილის ანომალიებზე და რას ურჩევთი მშობლებს, რას უნდა მიექცეს ყურადღება ზრდის პროცესში? უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ იქიდან, რომ გენეტიკურ ფაქტორს ვერაფერს ვერ ვუზავთ, რადგან ყბა კბილთა სისტემის აგებულება მშობლებისგან მემკვიდრეობით გადმოგვეცემა. ასევე არსებობს ადგილობრივი და ზოგადი ფაქტორები, რომლებსაც მოკლედ განვიხილავ და გეტყვით. ადგილობრივი ფაქტორებიდან მეტად მნიშვნელოვანია, რომ გამოვყოთ საფეთქელქვედა ყბის სახსრის, სამშობიარო ან დაბადების შემდგომი ტრავმა. ვაი!
diac samtoharod, aseve mnișnelovaniari rom gamovot. Sardzevek bilebis nadrevi takargva, romelic umet esat arasatana do higieni tarihome gamotsvauli, da amitom is mosazreba rom sardzevek bilia da sheidzleba amovirot da shemdgom khomamova ise meore tbili. Diac, ratkmaunda, amas ratkmaunda ro chven ar vetakhvabit. Amito is patologiuri procesi romelic shesadzloa ro sardzevek bilze ganvitardes. Prevenția este miznit auzilebă, tamasum da vom cornalot, rom mudmiu că bolzet ar gadawi de ses procesi. Mat avaraz gamok eneba nițuaus, rogort zedak bishevit, rogort zedak bizerdiș ciamorcena, se sari sau bari rodesat gahang zileba bulia gamok enebari. Anu araz trus ar gamok eneba tu? Araz nat kmaunda. Iksit viș șemdgom, ceni recomandația risrom, sajtot da vivit, otra mat avara arsebobs. A, tu ești atkmel. Da, tu ești atkmel. Ibadano. Radgan, mați ovara șeveheta, mați tanertat, aseved zalian mnișnovani paktoriaris, bune brivida helonuri cueva. Da, culeva bitaris de adgenili rom, paușebi rom lebis, pirueli exitui zgan molobași, ihunen bune brivida cueva ze, aseved cuat naklebi riski aris rom. Cât განუვითარდეთ რომელიმე თანკბოლის ანომალიები. Anomaliebe. Zogadi faktorebidan შეიძლება ჩამოვთვალოთ მაგალითად და განვიხილოთ ტანდეგობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის თანკბილასთან ერთად. ტანდეგობა, რატო დაგვიწუ ესეთ კისერი წინ წამოსულე შეგას განვითარებაზე. Ეს სწორედ რომ ტანდეგობა არის ძალიან პირდაპირ კავშირში თანკბილის ანომალიებთან. დღევანდელ დღეს უკვე ხშირად გვსმენია ხერხემლის ისეთი პრობლემები, როგორიც არის მაგალითად ლორდოზი, კიფოზი, ბრტყელტერფიანობა და მიუხედავად იმისა, რომ ზოგი მშობელისთვის ეს ცოტა გასაკვირი არის და საკვირველი არის, რომ ეს ორი ასე ვთქვათ პათოლოგია შეიძლება ერთმანეთის და შესაბამისად თანკბილის ანომალიის გამომწვევი იყოს, ეს სწორედაც რომ ესე არის. სწორედ ამიტომ ჩვენი გუნდის პრიორიტეტი ნებისმიერი სტომატოლოგიური პრობლემის შემთხვევაში არის კომპლექსური მიდგომა, რაც გულისხმობს, რომ სხვადასხვა დარგის სპეციალისტებთან ერთად შევიმუშაოთ ისეთი მკურნალობის გეგმა, რომელიც ასე ვთქვათ ოპტიმალური იქნება, როგორც პაციენტის პირიზღვრის ესთეტიკისთვის, ასევე მისი ფუნქციის აღდგენისთვის. ძალიან ბევრი პრობლემა არის ორთოდონტიაში, გასაგებია, აი თანამედროვე ორთოდონტიაში რა შესაძლებლობები არის და აი რას თავაზობს თქვენი გუნდი აი კი ბატონო, შესანიშნავი შეკითხვა არის, რადგან ყოველივე ამის გათვალისწინებით, რაზეც ვისაუბრეთ, დღევანდელ დღეს და ჩვენ პრაქტიკაში ხშირი არის თანკბილის ანომალიები, როგორც ბავშვთა და მოზარდთა ასაკში, ასევე უკვე ზრდასრულ პაციენტებში. Ამიტომ ორთოდონტული მკურნალობა და თანამედროვე ორთოდონტია გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვუმკურნალოთ ნებისმიერ ასაკში მყოფ პაციენტს და შესაბამისად ვუმკურნალოთ ნებისმიერ თანკბილის ანომალიას. Იქნება ეს მაგალითად ბრეის სისტემით თუ უკვე ყოველთვის კარგად ცნობილი გამჭვირვალე ეილაინერის კაპებით. Და ბოლოს, როგორია თქვენი რეკომენდაციები, რომ ჩვენი პირისხვრის და ზოგადი ჯანმრთელობა იყოს წესრიგში? Მოკლედ შემოვიფარგლები რეკომენდაციებთან დაკავშირებით. Პირველი, ალბათ, რასაც ვიტყვი, დაუთმეთ პირისხვრის მოვლას დღეში მხოლოდ 10 წუთი. Ამას ყოფნის 5 წუთი დილას და 5 წუთი ძილის წინ. Მეორე რჩევა, რაც შემიძლია ვთქვა, ეს არის აუცილებელია გავითვალისწინოთ ბალანსირებული დიეტა, რაციონალური კვება, რომელიც იქნება გაჯერებული ცილოვანი კომპონენტებით, მინერალებით, ვიტამინებით. Კარგი იქნება თუ ვიტყვით უარს მავნე ჩვევებზე და ვიცხოვრებთ ჯანსაღი ცხოვრების წესით. Ძალიან კარგი შედეგი ექნება თუ კი ჩვენ შევძლებთ ჩვენი რაციონიდან ნელ-ნელა შაქრების ამოღებას და ყოველ შემთხვევაში მინიმუმამდე დაყვანას. Და ბოლოს იმეგობრეთ სტომატოლოგიასთან. Გახადეთ თქვენი ოჯახური კულტურის ნაწილი, აი მაგალითად ვიზიტი, გეგმიური ვიზიტი თქვენს პირად სტომატოლოგთან წელიწადში ორჯერ და დამერწმუნეთ, რომ ეს ყველაფერი აგაცილებ ძალიან ბევრ, როგორც სტომატოლოგიურ, ისე ზოგად პრობლემას. Დღევანდელი საუბრის ბოლოს მე მაგალითად შემეცვალა წარმოდგენა პირისხვრის მოვლასთან დაკავშირებით. Ჩვენი მიზანიც ეს იყო. Არადა წარმოიდგეთ, რამდენი რამე მექნება მოსმენილი პირის მოვლასთან, ჰიგიენასთან, ჯანმრთელობასთან. Ასთანმა ასეთი კუთხი დანახული პირველად აღმოვაჩინე, რამდენი რამის თქმა შეიძლება თურმე პირისხვრის ჯანმრთელობიდან გამომდინარე, ეს თქვენს თვალებს და თქვენს გამოცდილებას უნდა მივანდოთ და ჩვენ ალბათ მართლაც ის დასკვნა უნდა გამოვიტანოთ, რომ კბილს განსაკუთრებულად, უბრალოდ პირისხვრის განსაკუთრებულად უნდა მოულოდოთ, რადგანაც ის როგორც დავიწყეთ, არის კარიბჭე და სარკე ჩვენი ზოგადი ჯანმრთელობის. Ასე რომ ჯანმრთელი კბილები, ჯანმრთელი პირისხვი თქვენ და დანარჩენზე უკვე ისვნებენ სტომატოლოგი.
Vineidem cum jamtelobaze sau brodit, auzile batunda sau brod, care gnobaze. Dar mi-a dat gitra trom espanuri dermatologiuri compania Babet, armat genilem, soplios, urmuțe met cu ehana. Și mi-a zis oficialuri distributori sa cartoloși gahlap aves. Comitii de asta mi-a zis că sunt Babet. Da, cu gât, cu trom, mi-i titoli producte, monetele obazrebulops, uamra, laboratoriu, culevași, dacă te auzi, masi și șemaval ingrediente, amam curave informații.